ბატონო ედუარდ, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის და მოდით ამ თემით უნდა განვაგრძოთ, რა თქმა უნდა, თქვენთანაც საუბარი ძალადობის ის ძალიან მასშტაბური აქტი, რომელიც ნახეთ გუშინ რუსთაველის გამზირზე, როგორც ძალადობდნენ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები და ის გაურკვეველი დაჯგუფების წარმომადგენლები შავ ფორმაში ჩაცმულები, რომლებიც ცემდნენ პირდაპირ და სასტიკად უსწორდებოდნენ აქციის მონაწილეებს. ბატონო ედუარდ, აი რა არის ეს, რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის დარღვევები დავინახეთ ჩვენ გუშინ და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვისი იდენტიფიცირება შეუძლებელი იყო, მაგრამ ხედავდით, როგორ სცემდნენ ისინი აქციის მონაწილეებს? მოკლედ დავიწყებ იმით, რომ გუშინდელი ნაბიჯები სპეციალური ძალების და ზოგადად პოლიციის წარმომადგენლების იყო სრულიად უკანონო. აქციის არც ერთ ეტაპზე პოლიციას არ ჰქონდა საფუძველი, რომ დაეწყო ძალის გამოყენება აქციის მონაწილეების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს აქცია იყო სრულად არაძალადობრივი და აქციის მონაწილეების მხრიდან არ ჰქონდა არანაირი საბაბი და საფუძველი პოლიციას მოქმედების დაწყების და ძალის ან გაზის ან წყლის ჭავლის გამოყენების. ამიტომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ იქნა მიღებული დემონსტრანტების წინააღმდეგ, ეს იყო თვითნებობა და ეს იყო აქციის მონაწილეების დასჯა, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ აქვთ ნება და სურვილი, რომ საქართველოში არ იყოს რუსეთი. აღსანიშნავია ის, რომ უმრავლესობა საქართველოს მოსახლეობის არის ამ კანონის წინააღმდეგი და ხელისუფლება ცდილობს ეს მასშტაბური ნება ქართველი ხალხის ჩაახშოს ფიზიკური ძალის გამოყენებით, გაზის გამოყენებით და წყლის ჭავლების გამოყენებით. ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ გუშინ ჩვენ დავინახეთ, რომ საბოლოო ჯამში ისევ და ისევ სპეცრას მოუწია უკან დახევა და აქცია დარჩა თავის ადგილზე, სადაც ის დაიწყო. და შეიძლება დაკავებებს და ფიზიკურ და ფიზიკური ძალის გამოყენებას აქციის მონაწილეების მიმართ, უნდა ითქვას, რომ რიგ შემთხვევაში ამ ინციდენტებმა მიაღწია ფაქტიურად წამებას და წამების სტანდარტს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, როგორ გამეტებით სრულიად არაპროპორციულად იყენებდნენ ფიზიკურ ძალას აქციის მონაწილეების წინააღმდეგ. ჩვენ ნახეთ არაერთი ნაცემი ადამიანი, ჩვენ ნახეთ არაერთი ნაცემი ახალგაზრდა ბავშვი და მაშინ, როდესაც პოლიცია უნდა იცავდეს ბავშვებს და მათ უფლებებს საქართველოში, ეს იქნება აქციაზე თუ აქციის მიღმა, პოლიცია გვევლინება იმ სუბიექტად, რომელიც ძალადობს პირდაპირ ბავშვებზე, რომლებიც და ახალგაზრდებზე, რომლებიც თავიანთი გულწრფელი პოზიციით ეწინააღმდეგებიან რუსულ კანონს. დიახ, ბატონო ედუარდ, აი ჩვენ ნახეთ, რომ პოლიტიკური პარტიებიც, არასამთავრობო სექტორიც ყველა საუბრობს იმაზე, რომ პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა დადგეს აი ამ ძალადობაში მონაწილე პირების, მაგრამ ასევე თქვენც მოისმენდით აუცილებლად შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს გაკეთებულ განცხადებას, სადაც დარახველიძემ თქვა, რომ პირიქით აქციის მონაწილეები აყენებდნენ თურმე შეურაცხყოფა სამართალდამცველებს და მათი მხრიდან ჰქონდა ადგილი აი ამ გადაცდომებს თუ კანონ დარღვევას, რომ ამაზე მოხდება შესაბამისი რეაგირება. სინამდვილეში ვისი პასუხისმგებლობის საკითხი იკვეთება თუნდაც იმ კადრებიდან, რაც პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა და მთელმა ქვეყანამ ნახა, ვინ ვისზე ძალადობდა, რა ფორმით და ნახეთ ჩვენ ასევე ლევან ხაბეიშვილის სახე არის თუნდაც ამის მაგალითი, როგორ სასტიკად გაუსწორდნენ მას. პირველ რიგში ამ გადაწყვეტილებების, ამ ქმედებების პასუხისმგებლობა ეკისრება, რა თქმა უნდა, იმ პირებს, ვინც იღებს გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ, ამ ქმედებების დაწყებაზე და ამ ძალის გამოყენების დაწყებაზე და შემდგომ იმ ადამიანებს, ვინც აღასრულებენ ამ ყველაფერს. აქ შეუძლებელია ამ პასუხისმგებლობის გამიჯნა და ხშირად არის ხოლმე, ასე ვთქვათ, მცდელობა იმისა, რომ თითქოს ეს ადამიანები რაღაც ბრძანებას ასრულებენ, საკუთარ მოვალეობას ასრულებენ და ასე შემდეგ. ასე არ არის, იმიტომ რომ უკანონო ბრძანება არ შეიძლება შესრულდეს. პოლიციას აქვს ვალდებულება პირიქით, არათუ უფლება, არამედ ვალდებულება, რომ არ შეასრულოს უკანონო ბრძანებები. ეს არის
ცალკე სისხლის სამართლის დანაშაული და ეს ქმედება, ანუ უკანონო ბრძანების შესრულება ისჯება სისხლის სამართლის წესით. ამიტომ აქ პასუხისმგებლობის საკითხი ვერ გამიჯნება და მთლიანად სისტემა არის პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე. რაც შეეხება დილით დარახოლიძის განცხადებას, სულად აცდენილი არის რეალობას ვერც ერთი ფაქტი, ვერც ერთი კონკრეტული ფაქტი და შემთხვევა მან ვერ დაასახელა და ვერც სამინისტრომ ვერ დაასახელა თუ რა შემთხვევაში ჰქონდა ან ძალადობას ადგილი ან სხვა მსგავს ფაქტებს ასე თქვათ აქციის მონაწილეების მიმართ პოლიციელებთან მიმართებით ან ამ პროცესების დაწყებას ჰქონდა თუ არა ადგილი აქციის მონაწილეების ხან ასეთი არ არსებობს და ერთადერთი პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე არის თვითონ სამინისტრო და ზოგადად ხელისუფლება რა თქმა უნდა იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები და მათ შორის ამ აქციების დაშლასთან მიმართებით მიიღება მაღალ დონეზე და შემდეგ ამ ყველაფერს ყავს ამხსრულებლები და ბატონო ედვარდ ბოლოს მინდა გკითხოთ დღესაც 5 საათზე არის დაანონსებული ისევ აქცია ისევ რუსთაველზე შეიკრიბებიან ადამიანები რუსული კანონის წინააღმდეგ და ევროპის მხარდასაჭერა და არ ვიცი ალბათ დღესაც მიმართავს ხო ხელისუფლება სავარაუდოდ იგივე მეთოდებს რაც მათ გუშინ გამოიყენეს აქციის მონაწილეების წინააღმდეგ რას ეტყოდით დღეს მათ ხელისუფლებას და რას ეტყოდით იმ ადამიანებს ვინც აპირებს დღეს რუსთაველზე მოსვლას მე მგონი საქართველოს ხელისუფლებამ თავისი ქმედებებით მიიყვანა აიძულა ხალხი რომ ისულიყო იმ მდგომარეობამდე რომ აქციას ფაქტურად დაანონსებაც არ ჭირდება. ხალხი ორგანიზდება თვითონ. თქვენ ნახეთ დღეს რიგები რესპირატორებზე, სხვა ნიუთებზე, რომლებიც ფიქრობენ რომ დაეხმარებათ ან გამოადგებათ აქციაზე ყოფნის დროს აქციის მონაწილეებს და ეს არის უკვე თვით ორგანიზებადი ტალღა, საპროტესტო ტალღა. რომელიც ძალიან ზუსტად ეს ედვარდ გუშინაც რომ სასწრაფო დახმარების მანქანები არ იყო საკმარისი და ითხოვდნენ ადამიანები რომ ბრიგადები შეეყვანათ და ისიც კი არ გააკეთა ხელისუფლებამ რომ საკმარისი რაოდენობით ყოფილიყო სასწრაფო დახმარების მანქანა რომ პირველადი დახმარება აღმოეჩინათ ადამიანებისთვის ესეც ხომ კანონ დარღვევა იმიტომ რომ როდესაც სპეცტექნიკა შეყავს როდესაც სპეცრაზმი შეყავს და იწყებ ამ სპეციალურ ღონისძიებას სწორედ ამის შემადგენელი აწილიც არის რომ იქვე უნდა იყოს აუცილებლად ხო სასწრაფო დახმარების მანქანა. რა თქმა უნდა, ანუ მიუღებელი რომ არ იყოს ძალის გადამეტება სახელმწიფოს ხელისუფლების მიდგომა არის განსხვავებული, რეპრესიული, ხელისშემშლელი. მაშინ როცა ჩვენ ნახეთ, რომ მათ მიერ იძულებით ჩამოყვანილი ხალხით გამართულ აქციაზე თლიან საჯარო სამსახური პოლიცია იყო მობილიზებული იმისთვის რომ ხელი შეეწყოთ მათთვის რომ აქციაზე მისულიყვნენ. ჩვენ ნახეთ საპარკინგო სივრცეები მთელი ქალაქის მასშტაბით, ჩვენ ნახეთ მათთვის სხვა მხრივ ხელი შეწყობა და ეს რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე რომ ზოგადად პოლიცია არის პოლიტიზირებული და ეს პოლიცია მოქმედებს არა თანაბრად საქართველოს მოქალაქეების მიმართ, არამედ მოქმედებს შერჩეულად პოლიტიკური ნების შესაბამისად. რაც შეეხება ორგანიზების საკითხს, მინდა გავაგრძელო, თუმცა კი ვახსენე რომ ორგანიზებას და დაანონსებას არ ჭირდება უბრალოდ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ განცხადება რომ 5 საათზე პარლამენტის უკან უნდა შეიკრიბოს ყველა და ეს არის ფაქტობრივად უკვე ვალდებულება საქართველოს მოქალაქეების რომ იდგნენ იქ სადაც წყდება საქართველოს ბედი და მე მგონი არავის ეჭვი აღარ ეპარება რომ დღეს წდება ამ აქციებით და ამ პოზიციის დაფიქსირებით საქართველოს ბედი, ამას იაზრებს საქართველოს მოსახლეობა და შესაბამისად ისინი არიან მზად, რომ ნებისმიერ ადგილას დააფიქსირონ მათი პოზიცია და გამოხატონ მათი პოზიცია მათ შორის მწვავედ, იმდონით მწვავედ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს ყველაფერი გაიგოს. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი ჯიუტად აგრძელებენ კანონპროექტის განხილვას საქართველოს ეროვნული ინტერესების და საზოგადოების ეროვნული ინტერესების წინა მათ ფაქტობრივად ბინდი აქვს თვალებზე ჩამოკრული, არ უნდათ რომ დაინახონ და გაიგონ საქართველოს მოსახლეობის ხმა და მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს მოსახლეობა მათ კარგად გააგებინებს თუ რა უნდა და რა სითხოს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ედუარდ მარიკაშვილს. დროებით გემშვიდობებით 5 საათზე აუცილებლად შევხვდებით აქციაზე დღეს ისევ რუსთაველზე.